ხმოვანი მარიამ ხუცურაული. მარიამ ხუცურაული მხატვარ დიზაინერია. თავისუფალ დროს მცირეწლოვან შვილთან ერთად ხშირად ხატავს და ცდილობს სიმღერასაც დაუთმოს დრო. Кропро ძალიან დიდი პროგრესი განიცადა მან. ანუ თავიდან ბლაინდებზე გამოვიდა ცოტა ისეთი ნაზი ხმით, დიდად მაღალ ნოტებს რო არიღებდა და ანუ ძლიერი ხმაკ და ამასაც არ გვანახებდა. რინგისთვის ქეთამ შემირჩია სიმღერა და ქეთამ დაგვაწყვილა, ვინმისთან დაყოფილიყავით. ძალიან ძლიერი, კარგი და მეგობრული მეწყვილე მყავდა. ვღელავდი. რა თქმა უნდა, გადასვლა მინდოდა და ქეცნობიერად ყველას უნდა რომ გადავიდეს. თუმცა მე და ელენე შეთანხმდით, რომ ეს არ ყოფილიყო რინგი და ყოფილიყო დუეტი. მე დავინახე მაშინ, რომ აქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენი რაც იმღეროს ესეთი სიმღერები. ზოგს კი გაუკვირდა, რომ რატომ მე ადელი, ანუ იმას ყოველთვის ხორციანი დიდი ხმა აქვს. კარგი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ ასეც უყურებ რეპეტიციებზე, ძალიან მოწონს. ვოისმა ძალიან ბევრი რამ მომცა, გამოცდილება. შემძინა ძალიან ბევრი კარგი მეგობარი. პროფესიონალ ადამიანებთან ერთად მიწევს მუშაობა. ლაივზე მოხვედრა, იმიტომ მინდა რომ უფრო მეტად გავიზარდო, ბევრ კონცერტზე ვიმღერო და განვითარდე. მინდა რომ კარგად ვიმღერო და მაქსიმალურად ჩავდო მთელი ჩემი რესურსი, ასე ვთქვათ, ამ სიმღერაში ემოცია და გული. შენიერე, ესე იგი, რამიტომ რომ გითხრა, ჯობია რომ დავაწევინოთ მონიტორებში შენი ხმა, რომ ახლო სიმღერო ტელევიზიისთვის, იმიტომ რომ ის იქნება რა, და რო გადადიხარ ფალცეტებზე, იმ მომენტში კიდე უფრო ახლოს მოდი ცოტა. Thanks what I will do. There's a fire stirring in my heart, reaching on fevers, bringing me out to dark. The skies of your love remind me of us, they keep me thinking that we almost had it all. The skies we
აი გოგო. ძალიან ნამუშევარი გოგოა. ნამუშევარია, ბევრი იმუშავა. ეთქო. ო, უნაკლო ბავშვი აბსოლუტურად. გული მიბჟრუალებს. არა, ხო არის გულის ცემა და ბჟრუალიც როგორია? აუ, არ ვიცი, ბარა. მე აი მომეწონა და ის მომენტი რომ აი გააზრებული ჰქონდა და ყველაფერი იცოდა ვაფშე რა უნდა ემბერა ხოჭო. აი როგორ დონეზე იცი სათქიანო სად აი აი სან სუდღეს ჩავردები ხა? ამის თემში შეიძლება მომიჩნიე.